რატომ ებრძოდნენ იაკობ გოგებაშვილს, რა მიზეზით გააგდეს ის სემინარიიდან და ვინ მიიყვანა დიდი მოღვაწე თვითმკვლელობამდე? გოგებაშვილის ბიოგრაფიის ტრაგიკული მომენტები გიორგი კალანდიას რუბრიკაში ამბები ხელოვნების ასახლია. დილამშვიდობის გიორგი. ისმენთ დიდი ინტერესით. ეს იაკობ გოგებაშვილზე მინდა გესაუბროთ, ოღონდ სულ სხვანაირ იაკობზე. ისეთზე, რომლის თავგადასავალსაც ენციკლოპედიურ ქრონიკებსა თუ ოფიციალურ ცნობებში ნაკლებად ამოიკითხავთ. იაკობზე ბევრჯერ თანამედროვეთაგან გულნატკენზე, შეურაცხყოფილზე და დამცირებულზე. იაკობ გოგებაშვილის სახელი ნებისმიერი ჩვენთაგანისათვის ნაცნობი და მშობლიურია. ეს ადამიანი უპირველეს ყოვლისა ქართულ ენასა და საგანმანათლებლო საქმიანობასთან ასოცირდება. თუმცა ამ ოფიციალური ცნობების მიღმა არის ბევრი დარდი და ტკივილი, რომელიც რატომღაც დავიწყებულია, შელამაზებული. არადა ამ ადამიანისადმი გამოჩენილი უმადურობა, მაშინდელი საზოგადოების უმადურობა, მაშინდელი საზოგადოებისვე სარკეა და მგონია, რომ აქ ხშირად უნდა ჩავიხედოთ და გავიხსენოთ, რადგან იაკობის დროს არსებული მანკიერი თვისებებიდან სამწუხაროდ, როგორც ჩანს, ბევრი დღემდე ვერ მოვიშალით. არ დაგიმალავთ, ამ გადაცემის გაკეთება ერთმა თანამედროვე მოვლენამ გადამეწყვეტინა. სულ ახლახან ჩავლილმა შავმა პარასკევმა. ხომ გახსოვთ ამ დიდი პანდემიის ჟამს, როცა არავინ იცის, როგორი იქნება არათუ საქართველოს, არამედ მსოფლიო ეკონომიკის ბედი და აქედან გამომდინარე ადამიანები ცდილობენ დაზოგონ მაქსიმალურად საკუთარი რესურსები, ჩვენთან მოულოდნელად ხალხმრავალი შავი პარასკევი გამოვიდა და აი ამ მოვლენამ გამახსენა იაკობ გოგებაშვილის ცნობილი სიტყვები, რომელიც მან თავის ცნობილ წიგში ბუნების კარში დაწერა. ახლა გამოჩნდება ეს წიგნი, დარწმუნებული ვარ, ის ყველა ჩვენთაგანის სახლში ინახება, თუმცა საუკუნის წინ იაკობის მიერ ნააზრევი ეს სიტყვები რატომღაც, როგორც ჩანს, ნაკლები ყურადღების საგანია ჩვენთაგან. მაშ ასე იაკობი ამბობს: ქართველები დიდი ზომით არასაქმეს არაკეთებენ, თითქმის მარტო იმაზე ზრუნავენ, რომ შიმშილისა და სიცივისაგან როგორმე დაფარულნი იყვნენ. არასცდილობენ ხანგრძლივი შრომით, მხნეობითა და ზომიერი ცხოვრებით ქონება და სიმდიდრე ბლომად შეიძინონ. აქ თითქმის ვერადროს ვერ ნახავ ბლომად შენახულ ჭინახულსა. იმდენი მოჰყავთ, რამდენიც ერთ წელიწადს ეყოფათ, შემდეგისათვის ცოტა ზრუნავენ. ჩვენი სამშობლო ქვეყანა აწინდელზედ უფრო შემძლებელი იქნებოდა ქართველებმა, რომ თავისი ქონების დაზოგვა იცოდნენ. ხშირად ქართველი კაცი 2-3 წლის სარჩოს ერთ წელიწადს ხარჯავს. დაუდევრობასა და დაუზოგველობას გარდა უცოდინრობაც ბევრ ზარალს აყენებს ქართველობას. საკმაოდ ძიმე სიტყვებია იაკობ გოგებაშვილისაგან, თუმცა მე ვფიქრობ, ეს არის ის სიტყვები, რომელიც ხშირად უნდა გავიხსენოთ, რადგან ის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ შვილს ეკუთვნის. იმისათვის, რომ იაკობის ბიოგრაფია თქვენთვის უფრო საინტერესო გამხდარიყო, მე საგანგებო წავედი სოფელ ვარიანში და მოვინახულე ის სახკარი, სადაც გოგებაშვილი დაიბადა და თავის ბავშვობა გაატარა. ახლა გამოჩნდება სწორედ ეს სახლი, პატარა იაკობის სახლის წინ პატარავე მდინარეა, სადაც იაკობს უყვარდა ჩამოჯდომა და, როგორც მისი ბიოგრაფები წერენ, ფიქრმორეული მზერა. ასე დაიბადა ბუნების კარში მოყოლილი ლამაზი ამბავი ორაგულის მოგზაურობაზე, ალბათ გახსოვთ, და პატარა ლიფსიტების ცხოვრებაზე. გასაკვირია, ეს კარგად მოსული, ჩასხმული, მაღალი მხარბეჭიანი და ლამაზი ვაჟკაცი ომახიანი და მჭექარე ხმით რატომ იყო მუდამ სევდით მომზირალი და რატომ დარჩა მარტო ოჯახისა და მემკვიდრის გარეშე? იაკობის ბიოგრაფიიდან ცნობილია, რომ იგი ბავშვობიდან, მართალია გამჭრიახი და სხარტი გონებით, მაგრამ სუსტი ფიზიკური ჯანმრთელობით გამოირჩეოდა. კიევში სასწავლებლად წასული, იძულებული გახდა 2 წელიწადში ისევ სამშობლოში დაბრუნებულიყო, რადგან იქ ჯერ ტვინის ანთება დაემართა, შემდეგ კი ტუბერკულიოზი გაორთულდა. ამიტომ ექიმების კატეგორიული მოთხოვნის შემდეგ იაკობი საქართველოში წამოვიდა. ტუბერკულიოზს იმ დროს ვერ კურნავდნენ. იაკობის სიცოცხლის ბოლომდე ებრძოდა ამ დაავადებას უმკაცრესი დიეტების და თითქმის ასკეტური რეჟიმის ცხოვრების წესით. სხვათაშორის, ცოტამ თუ იცის, რომ მან ამ დაავადების გამო პირად ბედნიერებაზეც უარი თქვა. არადა ძალიან უყვარდა.
თანაც განსაკუთრებულად. უყვარდა იოსებ მამაცაშვილის ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელთა საზოგადოების ერთ-ერთი დამაარსებლის ქალიშვილი დარია. გადმოცემის თანახმად, ქალიც იმავე გრძნობით პასუხობდა და მახლობლებიც ურჩევდნენ იაკობს დაქორწინებულიყო. მაგრამ დიდი მოღვაწე საკუთარი ბედნიერების აშენებას სხვისი უბედურების ხარჯზე არაპირებდა. შიშობდა, რომ ტუბერკულიოზი გენეტიკურად შვილებზეც გადავიდოდა. მეცმინდოდა, ყოფილიყავი ცოლ-შვილით ბედნიერი კაცი, მაგრამ რომ დავფიქრდი, თუ რა მოვალეობას ვკიდებდი ხელს და როგორ დიდ ბოროტებას ჩავიდენდი ცოლის შერთვით, უკან დავიხიე. ის არ იყო საკმარისი, რომ მე ავადმყოფი, ფილტვებს შეშინებული ადამიანი ვიყავი და სხვა ავადმყოფი გამეჩინა ამ ქვეყანაზე. იაკობის ბიოგრაფიის შესახებ ჩემი რესპონდენტი, ვარიანის იაკობ გოგებაშვილის სახლმუზეუმის დირექტორი ქალბატონი ნათია ადუაშვილი გააგრძელებს საუბარს, მოდით მოუსმინოთ მას. მიუხედავად იმისა, რომ ასეთ ლამას, ასეთ ნიჭიერ და პერსპექტიულ ახალგაზრდას ძალიან ბევრი ახალგაზრდა ქალი ცხადად თუ მალვე თეატრფოდა, იაკობმა არავის გული არ გადაუშალა იმის გამო, რომ ის დაბადებიდან ტუბერკულიოზით იყო დაავადებული და ეს სენ იმ დროისათვის განუკურნებელ სენად ითვლებოდა. მან ჩათვალა, რომ არ ღირდა ვინმე ქალბატონი გაეუბედურებინა და მასაც ავადმყოფი შთამომავლობა გაევრცელებინა. ის კი არა, და როდესაც მას რჩევას კითხავდნენ ხოლმე მისი მსგავსი პიროვნებები, მოეყვანათ თუ არა ცოლი, იაკობი ხაზგასმით ასეთ რჩევას აძლევდა: არ მოიყვანოთ. და ჩვენი საქმე ვაკეთოთ და ჯანმრთელებმა და ისეთებმა გაამრავლონ ქართველი ერი და თვითონაც აი ასე დარჩა 72 წლამდე. ისეთი მოკრძალებით იცხოვრა, საარაკოა მისი ხელშეწყობა ჯანმრთელობის გამო. მან იცოდა, რომ ის ქართველ ერს ჭირდებოდა და ამიტომ მის დღემში მას შემწვარი და მოხრაკულიც კი არ უჭამია. დილით ასეთი საუზმე იყო: ორი თოხლოდ მოხარშული კვერცხი, ერთი ჭიქარძე, აუცილებლად ხილი და ბოსტნეული. აი ამ ასკეტური ცხოვრებით, აი ამ ხელისშეწყობით 72 წლამდე იცოცხლა და როდესაც იაკობი დაიღუპა და გაკვეთეს მისი გვამი, აღმოჩნდა, რომ მას ფილტვები სრულიად სუფთა ჰქონდა, განიკურნა წამლების გარეშე, აი ამ მკაცრი რეჟიმის დაცვით. და საოცრებული. საოცარი ადამიანი იყო. დიახ, პირად უიღბლობასა და ავადმყოფობას იაკობი არ შეუშენებია, საზოგადო და საქვეყნო საქმეები ეკეთებინა. აი მისი ცნობილი სიტყვებია: ჩვენი ხსნა ისევ ჩვენ ხელშია. საკმარისია თითოეულმა ჩვენთაგანმა ფიცი დასდროს თავის წინაშე, რომ იგი გახდება შეუპოვარი აღმასრულებელი თავის მოქალაქეობრივი მოვალეობისა. ეს იყო მისი პრინციპი და ამიტომაც გაორმაგებული ენერგიით ის რუსულ იმპერიალისტს დაუპირისპირდა. არ დაგავიწყლეთ, ამ დროს საქართველო რუსეთის იმპერიის შემადგენლობაშია. ყველაფერი ქართული იდევნება და სკოლებში ქართულ ენაზე ლაპარაკიც კი იკრძალება. ამ დროს იაკობ გოგებაშვილი ჯერ თბილისის სასულიერო სასწავლებლის მასწავლებლად, ხოლო 4 წლის შემდეგ ამავე სასწავლებლის ინსპექტორად დანიშნეს. იაკობი ვერ შეეგუა სკოლაში გამეფებულ ტერორს. გოგებაშვილმა პირველ რიგში მოსწავლეთა გაროზგვის მეთოდი გაუქმა და სასწავლებლის ადმინისტრაციას ახალი სწავლების ტიპი, მათ შორის ქართული ენის დამკვიდრების პროექტი წარუდგინა. ამას მოყვა მისი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული წიგნების სერიის გამოცემა, გამოვიდა ქართული ანბანი, რასაც მოყვა ბუნებისკარის გამოცემა და ამ წიგნების წყალობით ქართულ განათლებას ფართოდ გაეხსნა კარი, რამაც მეფის ხელისუფლების მომხრეთა და საერთოდ რუსული იმპერიალიზმის დიდი გაღიზიანება გამოიწვია. ძალიან სამწუხაროა, რომ ამ საზიზღარ კამპანიაში ქართველებიც ჩაერთვნენ. მათ შორის მაშინდელი საზოგადოების გამორჩეული წევრები, მათ სახელებს დღეს საგანგებოდ არ ვამბობ, არ მინდა არც თქვენ და არც ჩვენს მაყურებელს გული დავწყვიტო. მათ იაკობის ერთ-ერთი მეგობარი შინაურო მტრებს ეძახდა და სწორედ აი ასეთი ადამიანების ხელშეწყობით სასწავლებელში გოგებაშვილის საწინააღმდეგო რევიზია დაგეგმეს. ნერვებაშლილ იაკობს ჯანმრთელობამ უმტყუნა, ის ლოგინად ჩავარდა და ძიმე ავადმყოფობის გამო რევიზიას ვერ დაესწრო. რევიზიამ კი 1874 წელს იაკობ გოგებაშვილი, სიტყვასიტყვით ვამბობ,
საზოგადოებრივი სამსახურისათვის არა კეთილ საიმედო პირად გამოაცხადა და სასწავლებლიდან გააძევა. გოგებაშვილს სახელმწიფო ბინაც ჩამოართვეს. ამ ფაქტმა ისედაც დაუძურებულ ავადმყოფ მწერალს სულიერი წონასწორობა დააკარგვინა და როგორც ნიკოლო მოური გადმოგვცემს, იაკობ გოგებაშვილმა თვითმკვლელობა სცადა. ის ვერის სასაფლაოს გასწორებ მტკვრის წყალში შევარდნილა. ალღებს მისი სხეული დაუფარავს, თუმცა იმ დროს იქ საბედნიეროდ მისი მეგობარი სანდრო ცხვედაძე აღმოჩნდა, რომელმაც გოგებაშვილი ნაპირზე გამოიყვანა. როდესაც სახეზე შევხედე, მეტის მწუხარებითა და გაოცებისაგან კინაღამ გული შემიწუხდაო, იგონებდა სანდრო ცხვედაძე. იმდროინდელი საზოგადოებისათვის ეს სამწუხარო ფაქტი იაკობის საწინააღმდეგო ახალი კამპანიის მიზეზი აღმოჩნდა. ახლა მას სულიერ ავადმყოფს უწოდებდნენ, ზოგიერთმა ამ ფაქტის გამო ხუმრობაც კი წამოიწყო. ერთხელ იაკობმა თავის მოკვლა გადაწყვიტა, ფეხი მტკვარში ჩაყო და უკან ამოვიდა. ფილტვები არ გამიცივდესო, ასეთ შარჟებს წერდნენ გოგებაშვილის შესახებ და სხვათა შორის ამ სიტყვებს რო ვკითხულობდი, დღევანდელი Facebook საზოგადოება გამახსენდა ხოლმე, როცა ბულინგი, ერთმანეთის ლანძღვა, დაუნდობელი სიტყვები ერთმანეთის მისამართით კვლავაც ძალიან აქტუალურია. უფრო მეტიც, იმავე საზოგადოებამ იაკობ გოგებაშვილს მისთვის შეუფერებელი და დამამცირებელი მეტსახელი შეარქვა. მოდით ამის შესახებაც ვარიანში იაკობ გოგებაშვილის სახლ-მუზეუმის დირექტორს ნათია დუაშვილს მოუსმინოთ. იაკობი მიუხედავად იმისა, რომ მას საკმაოდ დიდი შემოსავალი ჰქონდა, მოკრძალებით შეიძლება ითქვას, რომ ასკეტურად ცხოვრობდა. ეს ალბათ იმიტომაც, რომ მამამისი მღვდელი იყო და თავიდანვე შეაგუა ასეთ ცხოვრებას და თვითონ პიროვნებაც ასეთად განვითარდა და ასეთად ჩამოყალიბდა იაკობი. მან ძალიან ბევრი მტერი გაიჩინა. მას გოგებაშვილის მაგივრად მოგებაშვილს უწოდებდნენ. იცოდნენ, რაც შეურაცხყოფას მიაყენებდა. უმციკლო პიროვნება, რომელმაც ათასობით მანეთი უანდერძა წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას, აი ასეთ ადამიანს მოგებაშვილს უწოდებდნენ. ამან განაპირობა ის, რომ იაკობმა თავის მოკვლაც კი გადაწყვიტა და ამ მიზნით ის მტკვარში შესულა. ამ ფაქტის შემდეგ იაკობმა ყველა, ანუ გულისხმო, როდესაც ის სასწავლებლიდან გააძევეს, ყველა ოფიციალური საბუთი და ატესტატიც კი დაწვა და დაიფიცა, რომ სახელმწიფო სამსახურში აღარასოდეს არ დაბრუნდებოდა. დავწვით ჩემი გეგმები, რომ უკან დაბრუნება აღარ შემეძლოს. ამიერიდან მთელი ჩემი სიცოცხლე, ძალა და ღონე ჩემს ქვეყანას და ჩემ ხალხს უნდა მოვახმარო. არ დაგავიწყდეთ, ეს სიტყვები ეკუთვნის ადამიანს, რომელიც მიხეილის ავამტყოფოდან ახალი გამოსული იყო და უბინაოდ დარჩა. იგი ჯერ მეგობარმა შეიფარა, შემდეგ კი ვერაზე პატარა ოთახი იქირავა და იქ გადასახლდა. ახლა მე სარეჟისოროს თხოვ ერთი სლაიდი გვაჩვენოს. ეს არის იაკობის საძინებელი, აი ამ ამისთანა ოთახში, ეს ვარიანშია თავის დროზე გადაღებული. აი ასეთ პატარა ოთახში მომჭირნედ ცხოვრობდა ეს ბუმბერაზი ადამიანი და არ დაგავიწყდეთ, კახამ ახლა ინტერვიუს დროს მითხრა, ეს არის ის პერიოდი, როდესაც იაკობის წიგნები დიდი პოპულარობით სარგებლოს. მის სიცოცხლეშივე დედაენა, მარტო დედაენა 33-ჯერ გამოიცა. რუსეთის იმპერიაში ძალიან დიდი და ძალიან პოპულარობით სარგებლობდა და ძალიან კარგად იყიდებოდა მისი მეორე წიგნი, რომელსაც ერქვა რუსკოე სლოვო, და აქედან ამდენად იაკობ გოგებაშვილს ძალიან დიდი შემოსავალი ჰქონდა. აი ამიტომ ეძახდნენ მას მოგებაშვილს. თუმცა საკუთარი თავისთვის ფუფუნებით ცხოვრება იაკობ გოგებაშვილს არასოდეს არ მიუცია და სწორედ ამიტომაც გაჩვენეთ ეს საძინებელი. მისი ერთ-ერთი ბიოგრაფი წერს: ცხოვრობდა იაკობი ძალიან ხელმომჭირნედ, საარაკო ყაირათობით, საჭმელს არ იკლებდა, თორემ სხვაფრივ არ იყო დიდი მოთხოვნილებისა. საჭმელიც იყო დიეტური და განსაკუთრებული. მას სად მიდიოდა იაკობ გოგებაშვილის შემოსავლების უდიდესი ნაწილი? შემორჩენილი საარქივო მასალებიდან დაზუსტებით ვიცით, რომ გოგებაშვილის შემოსავლის აბსოლუტური უმრავლესობა იხარჯებოდა წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოების ძირითადი ფონდის გასაძლიერებლად, ასევე სტიპენდიებზე, საქველმოქმედო საზოგადოებების დასაჩუქრებებზე, ნათესავებზე და გაჭირვებულ ხალხზე. საქართველოს ხელოვნების სასახლეში შემორჩენილია იაკობის ანდერძი, რომელიც ახლა ეკრანზე გამოჩნდება. მე მინდა საერთოდ ვთხოვო, რომ გვაჩვენოს ეს ანდერძი,
აქ წერია: მე, ქვემორე ხელის მომწერი, იაკობ სიმონიძე გოგებაშვილი, საღიგონებით და მტკიცე მეხსიერებით, ჩემი გარდაცვალების შემთხვევაში ვაცხადებ ჩემს შემდეგ ნებას სურვილს. Მოვჩი ჩემ სამსახურს ჩემი ხალხისთვის, მისი სიკეთვისთვის, რაც რჩება ჩემი სიკვდილის შემდეგ, დიდი ნაწილი ისევ ჩემსავე ხალხს მოხმარდეს. ჩემს ბიბლიოთეკას ვუანდერძებ ქართულ მოსახლეობას, წერა-კითხვის გამავრცელებელ თბილისის საზოგადოებას ვუანდერძებ მიწის ნაკვეთს ვერაზე. Ამასთან, ჩემი სახელმძღვანელოების ყოველწრიული შემოსავლის ხარჯზე წერა-კითხვის გამავრცელებელმა საზოგადოებამ დაარსოს და შეინახოს სანიმუშო დაწყებითი სკოლა ჩემს მშობლიურ სოფელ ვარიანში. ჩემი ქართული და რუსული წიგნების გაყიდვიდან მიღებული შემოსავალი მოხმარდეს ქართული ინტელიგენციის დემოკრატიული ელემენტის გაძლიერებას, უმთავრესად ყველაზე ნიჭიერ და სახალხო სკოლის წარმატებით კურსდამთავრებულ ბავშვებს, გლეხების, მუშებისა და ღარიბ სახალხო მასწავლებელთა შვილებს. ამანდერძის ავტორი 1912 წლის 14 ივნის გარდაიცვალა. ძნელი დასაჯერებელია, მაგრამ უდიდესი კაპიტალის მფლობელი პედაგოგი, რომელმაც მთელი ქონება ქართველ ხალხს უანდერძა, დაკერებული ფეხსაცმლით და დაკემსილი ჟილეტით დაკრძალეს. ასეთი იყო ამბები ხელოვნების სასახლიდან, რომელიც უკვდავი წიგნის ავტორის, იაკობ გოგებაშვილის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა. ტრაგიკული იყო მართლა, ცოტა რთული მოსასმენი, მაგრამ ფიქრობ აუცილებლად. მნიშვნელოვანი ნამდვილად. გეთანხმები ნამდვილად. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.